მოგესალმებით. ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 21 თებერვალს სრულიად საქართველოში უმეტესად ღრუბლიან ამინდს უნდა ველოდოთ. მთაში თოვლს. დასავლეთ საქართველოში +5 გრადუსია მოსალოდნელი, მთიან რაიონებში კი +2. აღმოსავლეთ საქართველოში +3 გრადუსი ფიქსირდება, მთიან რაიონებში კი -1. რუსთავში +3, მარნეულსა და თელავში 0, სიღნაღში +2 გრადუსი,ომალოში -1, ხოლო ლაგოდეხში -4, ცხინვალში -3 გრადუსი ფიქსირდება, გორში 0, სტეფანწმინდაში კი -8, ბაკურიანში -12, გუდაურში -11 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომსა და ახალციხეში -4 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში +2, ბათუმში +3, ფოთში +4, სოხუმში, ზუგდიდსა და ქობულეთში +3 გრადუსი ფიქსირდება, ანაკლიაში +5 და ოზურგეთში 0 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +2 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 21 თებერვლისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.